ეს მინდა ვისაუბრო 30.33 ზე, ეს არის სიახლე მეექვსე კატალოგის გამწმენდი მუსი პასტა, რომელიც არის ძალიან კარგი საშუალება იმისათვის, რომ გავწმინდოთ ავეჯი, აი ზედაპირები, მყარი ზედაპირები, შეგვიძლია თეთრი ძირების, ფეხსაცმლების გაწმენდა, ჟანგის ჟანგსაცილებს, აბაზანის გაწმენდა, ანუ ეს არის საშუალება, რომელსაც აქვს სხვადასხვა ფუნქცია. გამოიყურება აი ასე, ეს მასაა, ნახეთ. ასეთი მასა არის, რომელსაც უსწორებთ ზედაპირზე და აკეთებს, ხელს არ აღიზიანებს, მაგრამ რა თქმა უნდა, უნდა შევეცადოთ, რომ თვალში არ მოხვდეს, რომ გაღიზიანება არ გამოიწვიოს. ანუ ეს მინერალური ძალა ხელს უწყობს ყველას რთული ჭუჭის მოშორებას, ჟანგის მოშორებას, თეთრი ზედაპირების გაწმენდა ხდება, არაჩვეულებრივად ასუფთავებს ავტომობილის, რა ქვია, ზეთისაგან ხელებს, ეკონომიურია, რბილად და სუფთად აპრიალებს აგრეთვე ზედაპირებს და ფეხსაცმლების ქვედა ძირები, რომელიც თეთრია, შეგვიძლია ამ საშუალებით გავწმინდოთ. აი, ეს არის 30.033, ანუ საშუალება, რომელიც არის გამწმენდი მუსი პასტა, რომელიც გამოყენება შეგვიძლიათ ჟანგის მოსაშორებლად, ჭუჭკის მოსაშორებლად, ზეთის მოსაშორებლად და ფეხსაცმლის ძირების გაზეთეთრებლად. ქვავების და ტაფების გაწმენდაზე, გაზის გაწმენდა შეიძლება, რა თქმა უნდა, და ზედაპირების, ანუ ქუხნეში შეგვიძლია ყველა ზედაპირის გაწმენდა, მეტლახის, კაფელის, ჟანგის, დაბინძურებული ზედაპირის, ფეხსაცმლების გაწმენდა შეგვიძლია და ხელიდან ცხიმის მოშორებაც კი შეიძლება, გაზის ზედაპირის გაწმენდაც. აი, ეს არის კორეული უნივერსალური ძალიან კარგი გამწმენდი მუსი პასტა 30.033.